Gorelim Shobeli განათლების სამინისტროს წინააღმდეგ ყოფილი პედაგოგი მოთხრობამ გააღიზიანა, რომელიც მეორე კლასის ქართული ენის სახელმძღვანელოშია შეტანილი. Ქალი ამბობს, რომ ნაწარმოები რუსულ ნარატივს შეიცავს და ის პროგრამიდან რაც შეიძლება მალე უნდა იყოს ამოღებული. Ნანა საჩალელმა საკითხთან დაკავშირებით ადგილობრივ რესურს ცენტრსაც მიმართა, თუმცა ნანა ტერმაკოზაშვილი არც კი დაინტერესდა, თუ რა ფორმით აწვდიან პედაგოგები აღნიშნული მასალის შინაარს მოსწავლეებს. Ამ კონკრეტულ მოთხრობასთან დაკავშირებით აზრი სფეროს ექსპერტებსაც უკითხეთ, რომლებიც ამბობენ, რომ დღევანდელი პოლიტიკური ვითარების გათვალისწინებით მსგავსი მასალის შინაარსის მიწოდების ფორმას ბავშვებისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს. ტევ მონიტორინგმა მშობლის პროტესტთან დაკავშირებით საქმის კურსში ჩააყენა სამინისტროც. Ნათლად და გარკვევით წერიან, რომ ბიჭი, რომელიც ცხოვრობს თბილისში და ქვია ვანიკო, და ბიჭი, რომელიც ცხოვრობს მოსკოვში და ქვია ვანია, არიან ერთმანეთის მეგობრები, ისინი გაიზრდებიან, მაგრამ ტრები ვერასოდეს ვერ იქნებიან. Ეს არის სამონარიდი მეორე კლასის ქართული ენის სახელმძღვანელოდან, რომლის შინაარსი მშობლების ნაწილისთვის პროტესტის და კრიტიკის მთავარი მიზეზი გახდა. ყოფილმა პედაგოგმა ნაწარმოებში 1 და 7 რუსული ნარატივი ამოიკითხა და შესაბამის სამსახურებს ახსნა განმარტება მოსთხოვა. ნანა საჩალელს მიაჩნია, რომ იმ ქვეყანასთან, რომელსაც საქართველოს ნაწილი ოკუპირებული აქვს, მეგობრობა ვერასდროს შედგება. 15 წლის წინ ცვიოდა რუსული ბომბები და ზუსტად ამ ქალაქში ცვიოდა დაფინანდნენ რუსული ბომბდამშენები. Არ ვიცი, ეს არის რუსული პროპაგანდის ნაწილი, რომელიც ცდილობს, რომ წაშალოს ისტორიიდან, ჩვენი ისტორიული მეხსიერებიდან, ის მძიმე წუთები და ის მძიმე კადრები და ალბათ ახალი თაობა შეაჩვიოს ახალ რეალობას, რომ რუსეთი არ არის ჩვენი მტერი და რუსეთი არის ჩვენი მეგობარი ქვეყანა. Მე მინდა რომ ასწავლონ რეალობა, რაც არის სინამდვილეში და მე თვითონ გადაწყვიტოს ამ ბავშვმა არის მეგობარი, ეს რუსის ვანია თუ არის მტერი. მიმართავ განათლების სამინისტროს და მიპასუხოს, რატომ არის ეს მოთხრობა შეტანილი წიგში და რატომ ასწავლიან ჩემ შვილებს და სხვის შვილებსაც. Კონკრეტული მოთხრობის შინაარსი გორელმა მშობელმა სკოლაში გააპროტესტა, თუმცა პასუხად დუმილი მიიღო. სასწავლო დაწესებულებაში, სადაც მშობლების ნაწილის პროტესტმა იფეთქა, არც სატელევიზიო კამერებთან საუბრობენ. მეექვსე საჯარო სკოლის დირექტორი ამბობს, რომ საკითხზე კომენტარის გაკეთება არ სურს. ინფორმაციას არც იმის შესახებ ფლობს, რატომ გამოიწვია ამ ნაწარმოებმა მშობლებში პროტესტი. Თქვენ პასუხი რა არის აი ამ პოზიციაზე, რაც შობლებს აქვს? А чем мы первым смысле, что гарантируется, что разными сообщениями? Расправим, у нас опять эти сотрудники живого люди. А где сейчас они стоят? А претензия откуда она артикс, мама сюда кашу берет. А именно в смысле, что это? Чем вы видите, что мы школы задрыгивают, а как классы задрыгивают, как она там за претензия, что она чаги кана? А, не, მშობლების ნაწილმა განცხადებით გორის მუნიციპალიტეტის რესურს ცენტრს მიმართა და ნაწარმოებთან დაკავშირებით დასმულ კითხვებზე პასუხის გაცემა მოითხოვა. თუმცა ნანა ტერმაკოზაშვილმა მშობლები უგლუებელყო და მათთვის მნიშვნელოვანი საკითხით არც კი დაინტერესებულა. შესაბამისად, ნანა ტერმაკოზაშვილმა ამდრომდე არ იცის, რა ფორმით ასწავლიან ბავშვებს ნაწარმოებს, რომლის მიმართაც მშობლებს ნეგატიური დამოკიდებულება აქვთ. Გრიფირების პროცესი უნდა მოიკითხოთ მაშინანო და ექსპერტები, რომლებმაც გრიფირება გაატარეს სახელმძღვანელოების ავტორები და ასე შემდეგ, არ არის ჩემი კომპეტენცია, არ გავაკეთებ არანაირ კომენტარს. ნაწარმოები, რომელმაც მშობლების გარკვეული ნაწილის პროტესტი გამოიწვია, დარგის ექსპერტებს ვაჩვენეთ. მარიკა ტლაშაძე ნაწარმოებში საგანგაშოც ვერაფერს ხედავს, თუმცა თვლის, რომ დღევანდელი პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე მსგავსი სახის მოთხრობის შინაარსის მიწოდების ფორმას ბავშვებისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს. Რეალურად მე არ ხედავ ამ ნარატივს, იმიტომ გარდა რუსი ვანიასი, იქ არის სხვა ქვეყნების ბავშვებზეც საუბარი და კანისფერზე აქცენტი განპირობებულია იმით, რომ 7 კონტინენტის ბავშვებზეა საუბარი და ბუნებრივია განსხვავებული კანისფერი ვართ, პერიფერის ვართ ამ კონტინენტებზე ადამიანები. Ანუ რეალური სათქმელი არის ის, რომ მიუხედავად კანისფერისა, რაც ჩვენ კონსტიტუციაშიც გვიწერია, გესისა, რასისა და ასე შემდეგ, ადამიანები ვართ თანასწორნი და უნდა გვესმოდეს
ხდეს და პატივცემდეთ ერთმანეთს. Აი ეს არის რეალური აზრი ამ ნაწარმოების, ამ პატარა მოთხრობის, ის რაც ჩვენ პატარებთან უნდა მივიტანოთ წესით. Უბრალოდ რთულია, ნამდვილად ჩვენ შეიძლება გუჯიდეს მეორე კლასელი, რომლის ოჯახის წევრიც რუსეთთან ომმა შეიწირა და ძალიან ძნელია მოთხრობის ფონზე რომ კონკრეტულად აი ამ თუნდაც ერის სახელით ესაუბრო, რომ ის შენი მტერი არ არის და ის ვერასდროს იქნება შენი მტერი. Აი ამან შექმნა ვფიქრობ პრობლემა საზოგადოებაში და გასამტყუნარი ნამდვილად არ არის ეს. TV მონიტორინგი ვითარების გარკვევას განათლების სამინისტროში შეეცადა. Უწყებას გავაცანით მშობლების პროტესტის შინაარსი და კონკრეტული კითხვები გავუგზავნით, თუმცა მათგან პასუხი ამ დრომდე არ მიგვიღია. Არადა მშობლებს საინტერესებთ, როდის ამოიღებენ ნაწარმოებს დაწყებითი კლასის სახელმძღვანელოდან.